ხელისუფლებას აქვს დაბალი რეიტინგი ჩვენს ხელისუფლებას. როგორ ფიქრობთ, რატომ რამ? სამუშაო ადგილები არ არის მიმდივართ რუსეთში რომ მიმოშოთ. აი მაგის მეტი რა უნდა გაგიჭირდეს? ხელფასი არ არის და 160-ს ვიღებ და თელი და ქვა არ და ჰა რა არის? გაჭირებული ხალხი არის. მე მეგონა რომ ეს ხელისუფლება გაამართლებდა. ისეთი მოლოდინი ჰქონდა დაპირებები და რამე. ეს თავრობა გრეხი კაცი არ არის. გრეხი ხოლმე გაჭირებულია და გაჭირებული იქნება. რომ ხარ ადამიანის პირობას მიცემ რომ ასე გავაკეთებ, ისე გავაკეთებ, დაგასახლებ, გამუშავებ. ძაღლის ასე არ და მუშავარია, რა თქმა უნდა. ყველაფერი კარგად და ნოემბრიეთ რომ ხელისუფლებას. იმიტომ რომ ეს ხელისუფლება მართლა არაფერს არ აკეთებს. როგორცაც შეგვიდა, მე ისეთი მოლოდინი მქონდა, ნუ ალბათ გაამართლებდი, მაგრამ შედარებით არაფერი არ ხდება. რეიტინგი ყოველთვის ეცემამაგენის ვერ შეასრულეს თავის ნათქვამი, რაც ჰქონდა დაპირებები, რაც რეიტინგი. მაგრამ მე მგონი რაღაც არჩევნების წინადღეებში აწევენ მაგენი. რას ველოდი გენოცვალი და რასაც ამბობდნენ გვინდოდა მაგის ის რომ გამართლებულიყო და რაც მთავარია დაპირებები რომ ასე უნდა იყოს ისე ყველაფერს კვირდებოდნენ. დიახ. რაც მთავარია ის ვერ შეასრულეს დაპირები. ძალიან დაბალი, ძალიან დაბალი, დაბალი არ არის? ადრე ახალციხეში იმდენი მუშაობა იყო რომ მუშაობდი, ხალხი მუშაობდა. აა 4 წელს ვიმუშავს. დაქსა მთელი დღე გავარ 10 მანეს არ შეულობდა. ჩემს სრულად სამართლიანი არის ეს ყველაფერი და სრულად ნათელია, რატომ არის დაპირებები არ შეასრულეს? შესაძლოა ხალხი უკმაყოფილო და ჭირდებათ ახალი ძალა და ახალი ენერგია, რომ ის გააკეთონ, რაც ხალხს სურს. რადგან ჩემს მაგათ არაფერი არ შეცვლილა, 4 წელი რაც იყო, ისე ისე ის არის. სწავლაში იგივე შეხდი, ტრანსპორტში იგივე შეხდი, ჩემს არაფერი არ შეცვლილა.